ეს იქნება ეპიზოდი, რომელიც იქნება ყველაზე რთული, რაც აქამდე გადამგია. ალბათ იკითხავთ, რატომ დავით, რატომ იქნება რთული ეპიზოდი, რაც აქამდე გადაგიღია? ახლა მოგახსენებთ. უნდა ჩავიდე ყუთში, ანუ ბოქსში, სადაც არის 4 ლეკვი, რომელიც არის 2 თვის და კბილები ეფხანებათ. Da მე თუ არ იცოდით, ხორცის გარმო რა წყობილი. Რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. Ასე რომ მოემზადოთ ახლა ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად ვერ მოემზადებით ფიზიკურად და ჩავიდეთ ბოქსში. აი ღმერთო შემიშვილე. Ești tani se unda ucraro. Ce bișnuri ar microfoni. Așa ceamul. Aha, ar microfonot. Ar microfonot. Cocet. Cocet. Microfoni. Ar microfon scheciu. Să dau ucit. Ar un cocet sota. Se mă. Ce-ai tiet? Microfoni unda. Ragața de tau malor. Pirvi rămă gândit. Ore. Ca a pucea bine grebe. A, țaria, picium, țaria, cacete. Adică. Totchimi, ora ești! Căciuti! Mergere, uite, totchimi, ești! Am țarie! Țarie! Căciuti, ești! Ori! Coco, nu, cumen! Cam ori, haki, poti, ia! Aram, țarie! Mă poti, ia! Aș fi trugat! Ai, va, rame! Მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით ჩემი ოთახიდან. კონკრეტულად ლეკვების ბოქსიდან, სადაც იმყოფება მოცემულში 4 ლეკვი. ალბათ გასულთ რომ 6 ლეკვი გაუშვა ჰინატას, მაგრამ ორი უკვე წაიყვანეს. ერთი რამოდენიმე დღეში მიყავთ, 3 ლეკვი დარჩენილი იქნება დასაჯავშნად წასაყვანი, ასე რომ თუ ინფორმაცია გაინტერესებთ ლეკვებთან დაკავშირებით, კონკრეტულად Instagram-ზე, რომელიც ლინკიც იქნება აღწერაში და დეტალებს გიბახვით. ლეკვი არ ჩუქდება. არავინ მომწეროთ ლეკვის ჩუქებაზე. იცით რატომაც არ ჩუქდება? ნათქვამი აქვს 1000 ჯერ, თუ არ იცით წავით მოძებნეთ სადაც ნათქვამი მოხდა, უყურეთ. ბიჭო, წარენია. ბიშველეთ. იმედი მაქვს, მეგობრებო, აქედან ცოცხალი გავახცევ, იმიტომ რომ ეხლა ისინი თამაშის ხასიათზე არიან, ახალი ნაჭამები არიან, გამოძინებულები არიან. კმილები ეკავებათ და მე ტივა ეს ყველაფერი. ბიჭო, ერთი წუთი. თან რაც მეც მოძრაობს, მიც მეთამაშებია. Da, konia, tro, mi-e vor să tamașu. Arșii ile, bai, că ești eu, ești gim plaude, bai, ești. Ot, nihart, bai, gim plaude, bai, ca leu, tot, ca ce ești, bai, ești unet, ești tot. Ada ce am șerit, ce maestru, s-a dat scamul sa hulia. Hineta torida, exuie le hulia, e maestru, ima ciukes, tetrise le buma, umam o dracula, sta mașii mi-e vremea ta ilova, da, ik ma ciukes, didi ma dluba mat, vizi la gina, hot mati episod, ce gizi, da, hui de tafte, da, șeikhe, mati video, ha, certit, matra, ha, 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 ეს მაიკა გამიწევს თუ არა. Всё, ფეხები შევკეცე, ეხლა კარგად იყავით. აა, ასო მოდი, ვაფშე აღარ მახსოვს. იმან მოფსა. აი ეხლა რა მოწმინდო? ვიდეოს ვიღებ. მაინც უნდა მოწმინდო, ჩემი მოსაწვეტია. მეტკინა, გამიშ. მეგობრებო. ლეკვების გაჩინას თუ აპირებთ თქვენი ძაღლიდან. აკიდათ. არ გიჩვენეთ. ბიჭო, გამეტკინა. Deta შენიშველი. A few moments later. ესენი ნუშვიდებიან ეხლა, იმიტომ რომ ცოტა ბევრგიას ხარ, ენერგიას ხარჯავენ ეხლა ჩემ ამწოლებაში და მედიოს აბლოდ გაჩერდებიან. ოი, მე რა დავიღალე, ბიჭო? ასე შვილო, ლოკე წნარა. ეს რო იღლებიან, მე წნარდებიან, მაგრამ ეს პირველი 10 წუთი აქვს ენერგიის მოძღვრების, სადაც სრული ველურები ხდებიან და სრული განოკითხვა ხდება. ფაქტია, რომ ასკები უკვე გავიფუჭეს და არ ვიცი, ეპიზოდის ბოლომდე თუ გამიძლებს სხვა ჩემი ტანსაცმლის ნაწილი, ძალიან კარგი იქნება. ხო, ეხლა კადრში არსნას რა თქმა უნდა, მაგრამ იქით 4 ზრდასრული ძაღლი წევს, 2 წევს, სიფი წევს. ჰინატაცებს ფრიაცებს სეიკოარის იასთან სეიკოს იასთან ყოფნის მიზეს გაგიმხელთ ვიდეოს ბოლოში. კარგი, სანამ თავარ ნაწილზე გადავალთ, გაგაცნობთ ლეკვებს, რომლებიც ჯერჯერობით ჩემთან არიან. შესაძლოა ამ ლეკვებს სახელები შეერჩათ Instagram-იდან თქვენი დახმარებით, YouTube-ის კომენტარებიდან წინა ვიდეოდან ავირჩიე სახელები, რომლებიც ყველაზე ხშირად იყო გამოყენებული. Instagram-ზე ჩავატარეთ გამოკითხვა, რომელსაც მეტი სახელი, რომელსაც მეტი ხომ მიეცა რომელ სახელს. რომ სახელსაც მეტი ხომ მიეცა, ის სახელები შეურჩეთ ლეკვებს. დავწოთ ერთადერთი ბიჭიდან, რომელიც დარჩა. ეს არის ვაშბატონი ქერა, იმიტომ რომ სუქერა არის, ესეც სახელი შეერჩა. ერთადერთი ბიჭუნია დარჩა, რომელიც ბიჭებიდან ყველაზე დაბალი არის და ყველაზე პატარა იქნება რო გაიზრდება. ორი ბიჭი წაიყვანეს, რომელიც იყო ჰიუგო და ოზი. ეს ბიჭუნიები ჩაბარდნენ თავის ოჯახებს და ძალიან კარგად არიან. რამოდენიმე დღეში ჩაბარდება თავის ოჯახს. ზუზი, ეს გოგონა. ეს გოგონა არის ყველაზე დიდ თავა. ყველაზე სქელო გაიზრდება, როდესაც დასრული იქნება, ძალიან ხოლმე ფეხზე არ მიგვინოთ. ხო და რამოდენიმე დღეში წავა თავის ოჯახში, ნახედრა ნეია, ლამაზი და საყვარელი, თუმცა ახლა კბილები რო ეკავება საერთოდ არა საყვარელი, იმიტომ რომ პტივა. მაგრამ ერთი ეძე მარტივია.
ეხლა ბევრი არიან და სახეს მოძრობენ. შემდეგ გოგონა არის აკირა, ეს ქალბატონი. უკაცრავად. თქვენი რიგი ცნობა. შემდეგ არის აკირა, ეს ქალბატონი, რომელიც ძალიან გავს თორის პატარაობას, თორის ფერია, თორის ნაირი შეფერილობა აქვს შუბლზე და თორის გოგო ვერსია გაიზდება, ესე მგონია. და მეოთხე გოგო, რომელიც დარჩა, არის ნაო. ერთადერთი ლურჯი გოგონა, რომელიც დარჩა, ლურჯი შეფერილობა ჰქვია ამას. დანარჩენებს ერქვათ აკირასაც ჰქვია ლილისფერი, ქერესაც ჰქვია ლილისფერი, ზუზისაც ჰქვია კრემისფერი. ამას ჰქვია ლურჯი. ეს არის ერთი გოგო, რომელიც დარჩა ლურჯფერში. ხო, მოკლედ ამ ოთხიდან არის მხოლოდ დაჟაშვილი ზუზი, აი ეს ყვარული გოგო. დანარჩენები თავისუფლები არიან. ნებისმიერ დეტალურ ინფორმაციაზე მოწერეთ Instagram-ზე, იქ გიპასუხებთ დაწვრილებით და ძალიან გთხოვთ არ მომწეროთ ჩუქებაზე. ლეკები არ ჩუქდება. დამანებეთ თავი. ლეკები არ ჩუქდება. დამანებეთ თავი. არ ვაჩუქებ ლეკებს. შეფიშვით. კარგი, დღევანდელი ვიდეოს მიზეზი არის ის, რომ 3 თვით დავაგვიანე ის ვიდეო, რომელიც დამეთო 3 თვით ზოგან. ეგ არის დღევანდელი ვიდეოს მიზეზი. ანუ დღევანდელ ვიდეოში უნდა გაჩვენოთ თუ რამ ხელები გაიზარდნენ თორი და სიფის შვილები, რომლებიც 1 წლის უკან გაჩნდნენ, 1 წლის უკან სექტემბერში გაჩნდნენ, რომლებსაც შეხვდით სექტემბერში, ანუ ვიდეოში ნახავთ რა სითფო არის, ეხლა კი არის ახალი წელი თითქმის. მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს და ასე რომ მაინც ყველანაირად მოვიკრიბე ძალა, რომ ბოლომდე არ მეზარმაცა და დამედო ეს ვიდეო. ამიტომ ვიღებ ეხლა ამ ვიდეოს შესავალს. გაჩერდი ნუმი ფუჭე. ნენ ესენი დაიღლებიან, დაიძინებენ ვიდეოს ბოლომდე, აგერ ნახავთ თუ არა. ერთ ვიდეოში თავიდან ბოლომდე ნახავთ ლეკვის ცხოვრების ციკლს. თამაშს მოსაქმებას ერთი ჭამას ვერ ნახავთ, იმიტომ რომ ყველა ჭამენ ბაპატიეთ და ძილს. პლუს კიდევ ერთი მიზეზი ამ ვიდეოს გაწელის იყო ის, რომ ყველა ლეკვი ვერ ვნახე, ერთ-ერთი ლეკვი ვერ ვნახე, ასე რომ ხუთი ლეკვის ვიდეო მაქვს მხოლოდ და მხოლოდ. მეთქი ცოტას მე ვნახავ თქო არაუშავს და მე დავამატებ თქო, მაგრამ იმდენი ხანი გავწელო, რომ ჯობია რომ აღარ გავწელო. ის ხუთი ლეკვი მაინც განახოთ, რომლებიც ვნახე და გადაიღე ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან საყვარლები არიან. ხო და ეხლა მაგიტო დეფა ვიდეოს, რომ ეს ყველაფერი გაჩვენოთ. კარგი, მოკლედ ეხლა გავუშვებ სექტემბრის კადრებს. პირველი კადრი იქნება შეხვედრა როკოსთან. როკო იყო პირველი ბიჭი, რომელიც წაიყვანეს ჩვენგან და ეს როკოსთან შეხვედრის კადრები არის ჩემთვის პირველი, როცა წაყვანის დღიდან შევხვდი, ანუ წაყვანის დღიდან ეს წლის მანძილზე არ ყავდა ნანახი. ხო და მოკლედ გავუშვებ კადრები და ნახეთ, როგორ შევხვდით როკოს. ახო, აქვე ვიტყვირო, როკო იყო ბიჭი, რომელსაც ჰქვა ლოკი. ხო, ეგ არ დამავიწყოს, იმიტომ რომ თქვენ მათი სახელები გახსოვთ. ლოკი იყო ბიჭი, რომელიც პირველი წაიყვანეს და ერქვა როკო. მოკლედ გავუშვებ კადრები. როკო, გამაჭო. მინო. ვიმე, როკო. რო როკო რა არის ცხელია დამეხვიდე მოდი როკო მოდი გამაჭობა როკო გამაჭობა მისა გიდი თავი კი უფრო ლამაზია ვიდრე ჯამო რა შუნები მაქვს ძალიან ბევრი ცუკოსუნი მაქვს ჩამბული ჩუქუშნია. ხო, რა გო? ვაი მე ტლაკოჩი თამაშა შეიძლება იქნება ეს ტრაკოს მეკე გამოგარ Hello. Hello. Da kai shunebi gak, bicho. Ishpeba tan izineps. Es olekobis chemaso. Loko, modi. Modi da kem shuto po mochi mot. Modi da kem shuto po. შემდეგი ბიჭი, რომელიც ნახე, იყო გოძილა. გოძილა იყო ბიჭი, რომელიც ყველაზე აქტიური იყო წინა ლეკვებიდან, მაგრამ ამჯერად ყველაზე დადინჯებული შემხვდა, ასე ვთქვათ. გოძილა იყო ბიჭი, რომელსაც ჰქონდა თეთრი თავი და ამ ლეკვაში ვწყავდა ეგეთი ლეკვი, მაგრამ ის დავაგვიანე ვიდეოს გადაღება, რომ უკვე წაიყვანეს. ჰიუგო არის თეთრთავიანი და ზუსტად ერთიერთია, აგერ განახებთ ორივე ბავშვობის ფოტოს, ნუ ჰიუგოს ამჟამინდელს და გოძილასაც ძველს. გოძილას მოცემულში ქვია
ბაკი და ბაკი არის თორის და სიფის ლეკვებიდან ყველაზე დიდი და დიდთავიანი ლეკვი. ეხა განახერთ, გულისხმობ, გაუშვოთ ბაკის კადრები. ბოდი გამოჩობა, გამოჩობა. ამ ხილავჩო. ეს თავი რა? ბაკი. ბაკი. ბიჭო, რომ ხილახარ? შეხონილოშ. თავიაკ. როგორ ხარ ბიჭო? ეს თავი რა? გამხელა. რა გინდა მაგხელა თავი? ჰა? შე მოზვერო შე. ბაკი, ნახე რა მოგიტანე. გიდა? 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 მეტი. ო, და დალავიგას. მეტი, კვედი. მეტი, კვედი. მეტი, კვა. ვიცა გიგანტური თავი. ბიჭო, შასახვარელია. რომ ხელახარ, ბიჭო? ვიც ლოლის. ვიც ლოლის. ახლა გასუფთავებ და ინტერესია, თქვენ ხომ შეიძლება რა თქმა უნდა. ითავა კაცო. ითავა და ჩუნა. არა. კარო, მე იმას შემოსასვლელთან დავდეთ და საჭმელი იყო. შემდეგი ლეკვი რომელიც ნახეთ იყო პრინცესა. პრინცესა იყო ერთადერთი გოგო წინა ლეკვებიდან. მოცემულ მომენტში პრინცესას ჰქვია ნიკე. ნიკე იყო გოგო რომელიც ყველაზე ბოლოს წაიყვა და ყველაზე მეტად მყავდა მოჩვეული. თუმცა ნიკე არ მინახავს წაყვანიდან მხოლოდ ერთხელ ნახე რამოდენიმე თვეში გამოფენაზე და იმის მერე აღარ მყავდა ნანახი. ხო და ეს პრინციპში ნუ მე ორი შეხვედრა კი გამოდის წაყვანის დღიდან, ასე რომ გავუშვათ მისი კადრები. მოვიდით ციტალბახში, ახლა დავნახოთ ნიკე, იგივე პრინცესა თქვენთვის. ერთადერთი გოგო რომელიც ხავდა, ცოტა დრო მოვიდა სამ ნიკეს ნახავ მაგამდე. წავიხემსებ. ნიკე ვნახე მხოლოდ ერთხელ, ისიც მე მგონი გაზაფხულის გამოფენაზე და ნუ მაშინ იყო, ავის 6 თვის იყო მე მგონი და ეხლა ძალიან მომინტერესებს რა მხელა გახდა. თუ ვიდეოს ვიღებ თან. მოდი. ვიდა YouTube-ში ხო? ჩვენ. ოი მე. მოდი. ვიდა. აა, ოკეი. ერთი ბავშვი არ მიცოვენ და თურა შემოვიტყვე ვიდეოში. არც ეგეთი ცნობილი ვარ გენცვალე ხო? ძალიან მომინდო მე თურა. ნახე მოვიდნენ და წავედი ხო ნახავ. გამარჯობა. ნიკე, გამარჯობა. გამარჯობა. ოხეთ, მოხვათ, თალამაზო. კაკი ხარდა ჩემი ნახვა ეხა არ მითხრა რომ ვიცანი არ ჯერა მაგრამ კუდი კი მოგძურა და შუბტა კიჭები გაგ იქ ხავ შენი ნიკე შემდეგ ლეკვი რომელიც ნახეთ იყო თორი ჯუნიორი თორი ჯუნიორი იყო ლეკვი რომელიც ერთ-ერთი გავდა თორის თან ბიჭი იყო ამჯერად უკაცრავად ძალიან გთხოვდნენ უკეთ ფეხზე ამჯერად აკირა გავს თორს მაგრამ თორი ჯუნიორი წინა წელს ერთ-ერთი გავდა მართლა თორს თორისანი მოყვანილობა ჰქონდა ხო და ალბათ ხა თქვენ გაინტერესებს თუ როგორი გაიზარდა თორი ჯუნიორი დღესდღეობით ქვია ლუი და გავუშვებ კადრებს განახევთ თუ როგორ დაემსგავსა თორს ეხა იპოდროზე მოვიდე თორი ჯუნიორი უნდა ნახო რომელსაც ლუი ქვია ეხლა და დავინახე უკვე ხა მივალდა მივესალმები ლუი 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 გამარჯობა ლუი გამარჯობა ალამაზია დო ლუი დო დო რა ხელახარ დიდი კაცი უნდა გაიზარდე უკვე ოი ფურთი გინდა აი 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 ლუი კოჩა ლუი კოჩა Thank you.
და ბოლო ბიჭუნა რომელიც ნახეთ არის ვიკინგი იყო ჩემი ფავორიტი ლეკვი მაპატიეთ ახლა მიკორიძოებაში ჩამითვალეთ თუ გინდათ მაგრამ ფავორიტი მაინც ხავდა ასე რომ ძალიან გთხოვთ ახლა ნუ დავწერთ კომენტარებში ყველას ყავს თავის ფავორიტი მეც ხავდა ჩემი ფავორიტი იყო ვიკინგი და გავაკეთოთ ხო და მოკლედ გავუშვათ ვიკინგის ნახვის კადრებიც დონკულა სად არის აკრის მოდი ძემოსკელტავა კაცო ვიკინგო მოდი ძიდან მოდი აქ ძესკერტავასი ახასე Как я мог ханеби? Пойди, читан. განტური თავი გვაქვს. ამ ტუნკულა. მე ისკერტავა. ამო, ამო. ეკეთ. შეგეძლო. ტუნკულა. ტუნკული. ტუნკული. Tungula! Calchi, ruca să-i depă. ერთადერთი ლეკვი რომელიც ვერ ნახეთ იყო blue, blue-ც იყო ბიჭი რომელიც სრულიად ლურჯი შეფერილობით იყო ძალიან გთხოვთ არ გამიფუჭოთ ეს მაისური თქვენ ხართ აქ გამოსახული. Ხო მოკლედ blue იყო ერთადერთი ლეკვი რომელიც ვერ ნახეთ, მაგრამ არა უშავს ხდება ხოლმე და მოხდა შენ რას აპირებ მანდ. უნდა მოისაკმაო? ისევ ჩემი ასაღებია, ხო ვიცი? Ну მიფუჭებ ამაისურს. მოკლედ მეგობრებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს ულამაზესი ლეკვი, რომლებიც აქ დარჩნენ, ზუზი ზუსტად იქ იძის და ეს სამი ლეკუნია იჯავშნება. აქვე ვიტყვი ერთ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციას, რომელიც, ну, რა თქმა უნდა, საწყენი იქნება, მაგრამ ну რეალობა არის, ეს ხდება ხოლმე და ეს მინდა რომ იცოდეთ და გითხრათ კიდევაც. ზოგადად ლეკვების აღზრდა ძალიან რთული არის, ალბათ მოგიხსენებათ, მაგრამ ну, пирадი გამოსtildeებით ვამბობ, რომ უკვე ძალიან რთული არის. ძირითადად პირველი რამოდენიმე კვირა არის ყველაზე რთული, სადაც ლეკვი ყველაზე სუსტია. მოდივით, ყურადღების ქვეშ ყოფნა ჭირდება, რომ საკვები მიიღოს. კუჭის მოქმედება არ უნდა აერიოს, იმიტომ რომ ნუ ძაღლებში ეს საკმაოდ დიდი პრობლემა არის და ძუდი შემთხვევებიც ხდება ხოლმე. სამწუხაროდ ეგეთ შემთხვევა დაგვემართა, თუმცა ნუ ამჟამინდელად ლეკვის ჯანმრთელობას ეგ არ შეხებია, ჯანმრთელები არიან რა თავარია, მაგრამ ორ ლეკუნიას დარჩა ვიზუალური შრამი, რომელიც სამწუხაროდ მოხდა და ნუ როგორც გითხარით, ხდება ხოლმე. და რთული ამის ამაზე თავის არიდება. ერთ-ერთი ლეკუნია, რომელიც თქვენთან ყველაზე ახლოს წევს, არ ვიცი ჩანს თუ არა. ნაო, პირველივე დღეს შეგახსენებთ, რომ ფინეტამ გააჩინა ნარკოზით ლეკვები და როცა ნარკოზით აჩენს დედა ლეკვებს, მაგ შემთხვევაში პირველი 2 დღე დაახლოებით, ანუ სრულიად გამოვა ნარკოზიდან, ცოტა ვერ ზომავს ხოლმე მოვლის ქმედებებს და სამწუხაროდ გაკაწრა ჩვენი ნაო ორ ადგილას ინატამ. რა თქმა უნდა, ეს არისო ძალით და ეს ხო ზუსტად იმიტომ რომ ნარკოზის ქვეშ იყო პირველივე დღეს მოხდა ეს ყველაფერი და ბოლომდე ფხიზელი ვერ იყო სამწუხაროდ და ყუზე და ფეხის ბარძაყის შიდა ნაწილზე აქვს პატარა შრამუკები, მაგრამ რა გავაკეთოთ, ხდება ხოლმე. მაგრამ ნუ როგორც თქვით, რაც თავარია, ჯანმრთელია. მეორე ლეკვი, რომელსაც პრობლემა შეექმნა, ჩეპეტავე მართა ასე ვთქვათ, არის ქერაბიჭი. აგერ არის ეს ქერაბიჭი, არის ჩემშენ თუ არა, მაგრამ ზურგზე უსწორმასწორა ბეწვი აქვს. რის მიზეზიც გახდა ის, რომ ქერას პირველივე კვირაში კანი ჩაუხურდა სიცხისგან, ანუ ვიდეს სიცივე იყო, მაგრამ ოთახში საკმაოდ სითბო მქონდა, პლუს როცა ჰინატა უწვებოდა, კიდე უფრო უხურდებოდა და ჩემი უყურადღებობის გამო მოხდა ეს, რა თქმა უნდა. ზურგი ჩაესიცხა, შემდეგ კანი დაუზიანდა და უსწორმასწოროდ შეუხურცდა, ასე ვთქვათ, ზურგზე ქერას თავისი კანი. ხო, ნუ მოკლედ სამწუხაროდ ეს დამები ხდება ხოლმე ამის პრემენ ცია. Ну, тули არის ხო ესე ვერ ვიტყვი, თუმცა მოულოდნელი არის, უფრო სწორად შემიძლია ესე ვთქვა და ну წინასთან არის შეიძლება შეიძლება მოხდეს. ის იმ მომენტებში, როცა სიტყვაზე ყურადღებით არ ხარ, ან გძინავს, ან რაღაცნაირი წუთ შესვენება გაქვს აღებული, იმ მომენტში შეიძლება რაღაც მოხდეს, ისეთი რაღაც შეიძლება პრობლემა გამოიწვიოს ხოლმე. რაც თავარი ლეკვები არიან ჩართლები და ეგ מחარებს და მომშვიდებს და ან ვინერვიულა რა თქმა უნდა, როცა ეს პრობლემები მოხდა. კიდევ ერთხელ მეორე ხდება ხოლმე, უარესებიც ხდება და იმ უარესებში გულისხმობ კი იმას, რასაც თქვენ ფიქრობთ, რომ მაგას აცდენილი ვარ ორივე ლეკუბაზე და
იგდან მიხარია. ხო, ეს ყველაფერი გითხარით რომ ეხლა ეს უკვე მიჯოშნება, ეს ყველაფერი ასე მოხდა, დინალიკობსაც შეხვდით, მაგრამ ეხლა თავარი ამბავი რაც არ მითქოს. რაც უბრალოდ გითხარით რომ ვიდეოს ბოლოში გეტყვით ხო სეიკოსთან დაკავშირებით, რატომ არის სეიკო დღეს ჩვენთან? მეგობრებო, დამერხა. სეიკო უსულოდ არის. კიდე არ მიყვარს ლეკვები. კიდე არ მოწოს მათი ჩაჯუჯგნა, მაგრამ ცუდად ხარ. მიშველეთ, დამასვენებთ. თან ძალიან მალე აჩენს ლეკვებს, აჩენს დაახლოებით ჩობის პერიოდში. ესენი შომამდე სავარაუდოდ წასულები იქნებიან, უკვე ყველანი დაჟავშნილი იქნება და წაყვანილი იქნება. იმედი მაქვს. ასე რომ თუ გინდათ ლეკვი აუცილებლად მომწერეთ რომ წაიყვანოთ და ცოტა ხანი ერთი ორი დღე მაინც დასვენება მოასწროთ. დამალევინეთ, მაქეიპეთ, ხო შეიძლება? ახალი წელი, ახალი და სკეფი მეცხომით. ერთი დღე შევულება ხო შეიძლება? სანამ სეიკო გააჩეს, ძალიან გთხოვთ, ერთი დღე მაქეიფეთ. მაჭამეთ, მასვით და უგონოდ დამაძინეთ. ნუ თქვენზე თელღავი არ ვენერვებულო. ხო და ხო მაგას ვამბობთ, სეიკო უშუალოდ არის მეგობრებო, არის გიგანტური ბუცლით. არ ვიცი რამდენი ლეკვი ყავს, ზამბური გამოჩნდა ესე მითხეს, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ეკოზე ხა ზუსტად ვერღოს ვერ ვიკებთ რამდენი ლეკვი ეყოლება და რო გაჩეს მაგას მე გავიგებთ. აღარ ვაპირებ იმ ვიდეოს დადებას, რომელიც ნუ მსგავსად გადავიღე ჰინეტაზე და სიფიზე, იმიტომ რომ რა ვიცი, მგონია რომ მოსაბეზრებელი იქნება თქვენთვის ერთნაირი ვიდეოს სტილი გამოდის. ნუ კიდევ არ გამომივიდა იმ ვიდეოს გადაღება, სადაც თორი ხდება. ლეკვებს არ გადავიღე რა, გადავიღე, მაგრამ არაფერი არ მოხდა. შემოვიდა და რეაქცია არ ქონია. ესე მინარიანო ას დახედა, кайო წავედ დაწყო. ძო, ზოს იყო ამის რეაქცია. 27000 ბავშვი როყავს. რეაქცია არა აქვს. მე ქართველი мама არის და თავისაკვე გააკეთებს, ცოტა წავიდა ძის წაკითხა და აღარ მოურნებულა. ნოლი დახმარება. ძო ჩამაბარა ბავშვები. დიდი მადლობა თორი აქედან გიძინავს და ხრინავს ახლა იქ. როგორც მიყურებს ძინო ლამაზო. ნახეთ რა გულები არის. ითამაშეს, დამჯიჯხნეს, სახე გამაძრეს, მაკაბლე ჯამეს, ეხა წმამა და წინა. ალბათ მოგეხსენებათ მეგობრებო, რომ YouTube-ზე საკმაოდ არააქტიული ადამიანი ვარ, თუმცა ნუ ყოველთვის დებ ვიდეოს, მაგრამ ნუ დიდი დროების დაშორებით, მაგრამ შეგიძლიათ გავუყვეთ Instagram-ზე, სადაც მართლა ყოველდღიურად ამ სიყვარულებს განახებთ, იმათ განახებთ, იმ დიტავებს და სკილთავებს, ვისაც გაინტერესებს, რა თქმა უნდა, არავინ არ გაძალებთ, შეგიძლიათ გამოყვეთ Instagram-ზე, დაგვაფოლოვოთ, პლიზ მომწეროთ ამაზე ნებისმიერი დეტალი, რაც გაინტერესებთ, მე პასუხს გაგცემთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სეიკოს ლეკვებამდე მოვასწრებთ და სამივე ლეკვს ჩავაბარებ თავის ოჯახს. სამი ჩავაბარე, დარჩა სამი, რომ შუაში ცოტა შებულება ავიღო, ენერგიები მოიგრიბო, ვიქეიფო დავთრე ბოლომდე ის, რომ არ ახსოვდეს საერთოდ ბოლორთვის მანძილზე რა მოხდა. მე ალბათ ცუდად გავხდი, მაგრამ რა მოხდა? ეგ ხო ნორმალური ადამიანის ცხოვრების პროცესია. კეიფი მისაჭირდება. აქვე ვიტყვი, რომ ძალიან ბევრს უხეშად გეჩვენებათ, რომ ლეკვი იყიდება. რა ზუსტად გაგიკვირდეთ, რომ ზოგადად ცხოველი იყიდება, ნებისმიერი ცხოველი. Ну, რა თქმა უნდა, ხა ბევრს არა, უმეტესობა გაგდასროლებთ, მაგრამ ვისაც გაგიკვირდეთ ლეკვი ყიო, რატო გაგიკვირდეთ? ზოგადად ლეკვები იყიდებიან, ჩემი ძაღლებიც ხუთივე რამდენი წავს, ხუთივე ვიყიდე. უფასოდ არავის არ უჩუქებს ჩვენს. იგი ხდება ამაზეც. და მოკლედ მეგობრებო, ამ შვიდ ნოტაზე დავასრულებ ვიდეოს, ნახეთ რა წნარად არიან. გითხარით, მე თქვენ ვიდეო დავიწყე. ვიდეოს ბოლოში ძამშვიათ იქნებიან თქო და დამშვიდნენ. თუ ვინაც არხი გამოიწეროთ, თუ ვინაც არ გამოიწეროთ, თუ ვინაც Instagram-ზე გამომყევით, თუ ვინაც არ გამომყევით, უმჯობესი იქნება რომ გამოიწეროთ და გამომყევით და ამით ვიდეოს დავასრულოთ. მეგობრებო, დიდი მადლობა. აა, მოიცადე. რომელი საათი ყოფილა რენდომ ვიდეო ჩემი მობილურიდან? ნისა, ახალ წელს მინდა ესეთი სახში. მოკლედ მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აქვე გეტყვით რომ ამ ვიდეოს ვიღებ 5-3 საათზე, ალბათ 4 დაიწყო უკვე, იმიტომ რომ ძალიან დიდი мотиваცია მომეცა რომ ახალ წამდე მინიმუმ 2 ვიდეო მაინც დავდო. თუ არა და ყოველ შემთხვევაში ახალი წლის თემატიკით ყველა ვარიანტში დავდებ, იმიტომ რომ მინდა რომ ამ სიყვარულებს საჩუქრები ვაჩუქო და საჩუქრების გადაცემის ცერემონია მქონდეს, როგორც წინა წელს მქონდა. ხო და მოკლედ იმედი აქვს, ეს ყველაფერი გამომივა და ხო, მოკლედ მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო. დროებით. აუ ძალიან დიდი იმედი აქვს, ახლა იგებდა და არ გაიტიშა და მომლუში დაეტია ახლა კონტენტი. რაც გადავიხე. კიდევ შორა, მაგამდე რაღაცები მოგყვი, არ ვიცი რა იდეა თუ არა. შეიძლება თქვა, რომ მოგყვია.